საღამო მშვიდობისა, პირველი არხის ეთერშია საჯარო პოლიტიკა, მე ეკა მიშველაძე ვარ. 200 000-ზე მეტი ინფიცირებული, ყოველწლიურად 2000 ახალი შემთხვევა, სიკვდილიანობის მაღალი მაჩვენებელი და ძვირადღირებული მკურნალობა, რომელსაც მხოლოდ დაავადებულთა 10% ახერხებს, დანარჩენი 90% კი განწირულია. დღეს ჩვენ C ჰეპატიტზე ვსაუბრობთ. ვერაგი დაავადება, ფარული ან მოსიყვარული მკვლელი, შენელებული ნაღმი, დაავადება, რომელიც როგორც ექიმები ამბობენ, უსიმპტომოდ მიმდინარეობს, ერთ მშვენიერ დღეს კი ფატალური შედეგი დგება. საქართველოში ბოლო 2004 წელს ჩატარებული კვლევების მიხედვით მოსახლეობის 7%-ამდე ამ ვირუსის მატარებელია. საქართველო C ჰეპატიტით დაავადებულთა რაოდენობით მსოფლიოში მესამე, ამიერკავკასიაში კი პირველ ადგილზეა. ამ დაავადებასთან ბრძოლის პროფილაქტიკური საშუალება პრაქტიკულად არ არსებობს, მკურნალობა კი ძალიან ძვირია. ზოგ შემთხვევაში 10 000-ობით ლარსაც კი აჭარბებს. პრობლემა განსაკუთრებით მწვავედ დგას სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში, სადაც ბოლო კვლევების თანახმად სამოქალაქო საზოგადოებასთან შედარებით დაავადების გავრცელების მაჩვენებელი სამჯერ უფრო მაღალია. როგორ ებრძვის სახელმწიფო პრობლემას, რომელსაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მომავალი 20 წლის განმავლობაში კაცობრიობის მთავარ საფრთხედ აღიქვავს. აქვთ თუ არა დაინფიცირებულ ადამიანებს გადარჩენის შანსი და როგორ უნდა გახდეს C ჰეპატიტის მკურნალობა ხელმისაწვდომი, რას თავაზობს მთავრობა საკუთარ მოსახლეობას და როგორია ექსპერტების აზრი. საჯარო პოლიტიკის დღევანდელი სტუმრები არიან. არჩილ თალაკვაძე, სასჯელ აღსრულების, პრობაციისა და იურიდიული დახმარების მინისტრის მოადგილე და მარიამ ჯაში, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე. ასევე ჩვენი აუდიტორიის სტუმრები დღეს არიან ადამიანები და იმ ორგანიზაციების წარმომადგენლები, ვინც მუშაობს C ჰეპატიტის პრობლემაზე, ასევე პირები, ვისაც უშუალოდ შეეხო ეს დაავადება და ადვოკატები, რომელთაც სტრასბურგის სასამართლოში მოუწიათ დაავადებული პატიმრების ინტერესების დაცვა. მოდით მე ჯერ ჩვენს მთავარ სტუმრებთან გადავალ შეკითხვით და ქალბატონ მარიამს მინდა ვკითხო. რას გეგმავს სახელმწიფო, მე გარკვეულწილად რაც შევძელი ის სტატისტიკაც ჩამოვთვალე, სახელმწიფო რას გეგმავს უახლოეს მომავალში იმისთვის, რომ ეს მკურნალობა, ძვირადღირებული მკურნალობა მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი გახდეს და როგორია პრობლემის მოგვარების თქვენეული ხედვა? მადლობთ. ეკა, როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო და აქტუალურ თემას აშუქებთ თქვენი გადაცემით. აბსოლუტურად ესეთი საგანგაშო რეალობა გვაქვს საქართველოში C ჰეპატიტის ინფიცირებით. სამწუხაროდ, თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ძვირადღირებული მკურნალობის გამო და საუბარია სპეციფიურ ანტივირუსულ მკურნალობაზე და არა თქვათ სიმპტომატურ მკურნალობაზე, რომელიც ასე თუ ისე იფარებოდა სახელმწიფო დაფინანსებით დღემდე. ძვირადღირებული მკურნალობის გამო, თუნდაც გაორმაგებული ბიუჯეტის შემთხვევაში, ყველაზე ოპტიმისტური გათვლებით C ჰეპატიტის მკურნალობის პრობლემის გადაჭრას სჭირდება ჯანდაცვის სამინისტროს დღევანდელი ბიუჯეტის 1/6. ეს საერთო ჯამში აჭარბებს ისეთ მნიშვნელოვან პროგრამებს, როგორიც არის დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობა, იმუნიზაცია, ონკოჰემატოლოგია და ამ ადამიანებმა, ვისაც ეს დაავადება სამწუხაროდ უკვე ჭირს. უკვე დავიწყეთ, არსებობს ექსპერტთა ჯგუფი, რომელიც მუშაობს სამწლიან პროგრამაზე, რომელიც 2014 წლიდან დაიწყება და 2016 წლისთვის ჩვენ ვგეგმავთ, რომ არა მხოლოდ სახელმწიფო დაფინანსებით, არამედ როგორც ადგილობრივ, ასევე გლობალურ დონეზე მწარმოებლებთან ძალიან ინტენსიური მოლაპარაკებებით. თქვენ გულისხმობთ მედიკამენტების მწარმოებლებს, ჩვენ ამ თემაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად. ძირითადი აქცენტი იქნება მედიკამენტების ფასის შემცირებაზე და სწორედ აი ამ კუთხით სახელმწიფო გეგმავს, რომ 2016 წლისთვის მივაღწიოთ უნივერსალურ ხელმისაწვდომობას ანტივირუსული მკურნალობის. სპეციალისტების ნაწილი ასევე აცხადებს იმას, რომ ეპიდემიამდე არის თითქმის ერთი ნაბიჯი. აი ამ მხრივ რა და მე ვიცი რომ ამის პრევენციის მექანიზმიც არ არსებობს C ჰეპატიტის. სამწუხაროდ C ჰეპატიტის საწინააღმდეგოდ, ესე ვთქვათ, ვაქცინაცია, ესე ვთქვათ, არ არსებობს, თუმცა პროფილაქტიკური ღონისძიებებით, ინფორმირებულობის გაზრდა მოსახლეობის, ანუ დაცვა C ჰეპატიტის ინფიცირებისაგან შესაძლებელია იგივე მაღალი რისკის ჯგუფებში, მოგეხსენებათ, რომ ინტრავენური ნარკომანია ერთ-ერთი წამყვანი რისკ ფაქტორი გახლავთ C ჰეპატიტის გავრცელების, ასევე არასტერილური სამედიცინო, ვთქვათ, ინსტრუმენტებით სხვადასხვა მანიპულაციების ჩატარება. სახელმწიფო რეგულაციების გაძლიერება ამ კუთხით იქნება აუცილებელი, როგორც კლინიკურ, ვთქვათ, დაწესებულებებში, ასევე ამბულატორიულ და ვთქვათ, სტომატოლოგიურ დაწესებულებებში დღემდე სამწუხაროდ რეგულაციები ძალიან სუსტია და ამ კუთხით აუცილებლად გატარდება სერიოზული. ჩვენ მაგ თემაზეც აუცილებლად ვისაუბრებთ. ბატონ არჩილთან მექნება ახლა შეკითხვა. ბატონო არჩილ, აი ამ კუთხით C ჰეპატიტის დაავადების კუთხით პენიტენციალურ სისტემაშიც, როგორც აღმოჩნდა, არის საგანგაშო მდგომარეობა. მე ამაზეც ვისაუბრე გადაცემის დასაწყისში. პატიმართა დაავადების და ამ მიზეზით სიკვდილიანობის მაჩვენებელიც ძალიან დიდია. რას გეგმავთ თქვენ? მე ვიცი რომ უკვე ერთობლივ პროექტზეც მუშაობთ და მე მინდა რომ აი ამაზე ორი სიტყვა გუთხრათ. პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა საზოგადოებისთვის და განსაკუთრებით მჯავრდებულებისთვის. მინდა მივესალმო იმ ადამიანებს, ვინც თავისუფლების აღკვეთის პირობებში უყურებენ ამ გადაცემას და ძალიან მოკლედ გავაკეთო კომენტარი პირველ რიგში თქვენ შეკითხვაზე. ეს პრობლემა რომ ძალიან მწვავე დგას საჯარო აღსრულების სისტემაში, ეს არ არის ახალი ამბავი. ამას აჩვენებდა ჯერ კიდევ 3, 4 და 5 წლის წინ ჩატარებული კვლევები. სამწუხაროდ დღემდე სახელმწიფომ ვერ მოახერხა ეფექტური ნაბიჯების გადადგმა და რაც შეეხება სიკვდილობის მაჩვენებელს, დიახ, ჰეპატიტის C, ჰეპატიტის ვირუსი არის ერთ-ერთი იმ ფაქტორთაგანი, რომელიც საჯარო აღსრულების სისტემაში სიკვდილობას პირდაპირ უკავშირდებოდა. საბედნიეროდ ბოლო 8 თვის განმავლობაში გატარებული ღონისძიებებით, რეფორმებით და ათასობით ადამიანისთვის სამედიცინო დახმარების აღმოჩენით ჩვენ მოვახერხეთ სისტემაში სიკვდილობის მაჩვენებლის ძალიან შემცირება და დარწმუნებული ვარ, რომ C ჰეპატიტის პროგრამის დაწყება, რომელიც ჩვენ მე სწორედ ამ პროგრამაზე გადავიდეთ უკვე და მითხრათ, რას მოიცავს აი ეს პროგრამა, რომელიც საჯარო აღსრულების დაწესებულებებში უნდა ამუშავდეს, რა კატეგორიების ჯავრდებულები ჩაერთვებიან, რამდენ ხნიანი იქნება, როგორ შეირჩევიან პაციენტები, რა კრიტერიუმებით, რა სქემით მოხდება მათი მკურნალობა, რამდენად შეამცირებს ეს თუნდაც იგივე სიკვდილიანობის მაჩვენებელს და ასე შემდეგ. საბედნიეროდ ყველა ამ შეკითხვაზე ჩვენ გვაქვს პასუხი, იმიტომ რომ პროგრამა მართლაც მზად არის და მიმდინარეობს ახლა ტექნიკური სამუშაო, რომ მედიკამენტების შესყიდვისთვის მოვემზადოთ და ვფიქრობთ, რომ შემოდგომაზე ეს პროგრამა დაიწყება. რაც შეეხება თქვენს შეკითხვებს, ეს პროგრამა 12,000-მდე მსჯავრდებულს გაუკეთებს, ესე ვთქვათ, ტესტირებას, სამედიცინო გამოკვლევას, რომ გაირკვეს რეალურად რამდენ ადამიანს აქვს ეს ვირუსი სისტემაში, 5,000 ადამიანს გაუკეთებს ვაქცინაციას ბ ჰეპატიტის ვირუსზე, რომელიც არანაკლებ სახიფათო ფაქტორია და რატომღაც აქამდე ამაზე საუბარი არ ყოფილა, ჩვენ გვინდა რომ დავასწროთ სანამ ბ ჰეპატიტის, ესე ვთქვათ, ეპიდემიის სახეს მიიღებს. 3,000 ადამიანს გაუკეთებს სიღრმისეულ დიაგნოსტიკას, რომ გაირკვეს, ვთქვათ, ამ ადამიანებს როგორი ღვიძლის დაზიანების, როგორი ხარისხი აქვთ, ვირუსული დატვირთვა როგორი აქვთ, რამდენად სხვა კლინიკური და პარაკლინიკური მონაცემებით მკურნალობას საჭიროებენ და 500 ადამიანს წელიწადში უმკურნალებს სახელმწიფო და ეს 500 ადამიანი წელიწადში იქნება იმ პრინციპით შერჩეული, ვისაც ყველაზე მეტად ამ მომენტში ესაჭიროება მკურნალობა, მაგრამ ამას არ გადაწყვეტენ კონკრეტული ადამიანები და არ გადაწყვეტს კონკრეტული მინისტრის მოადგილე, არამედ ამას გადაწყვეტს ის კრიტერიუმები, რომელიც შეიმუშავეს საქართველოში, ვიტყოდი, მოწინავე სპეციალისტებმა ამ სფეროში. ეს არის კრიტერიუმები სამედიცინო და არასამედიცინო, სამედიცინო კრიტერიუმებში შედის ღვიძლის დაზიანების ხარისხი, შედის პარაკლინიკური მონაცემები, შედის პირდაპირი უკუჩვენებები, რომელიც სამწუხაროდ არ არსებობს საკმაოდ ხშირად ამ მკურნალობის მიმართ, ხოლო არასამედიცინო კრიტერიუმებში შედის, ვთქვათ, სასჯელის ვადები და სხვა რამოდენიმე კრიტერიუმი, რომელიც, ეს არის აბსოლუტურად ობიექტური კრიტერიუმები და ყველა ადამიანი, ვინც ამ კრიტერიუმებს დააკმაყოფილებს, პირველ რიგში მიიღებს მკურნალობას. გასაგებია, მე აუცილებლად შეგეკითხებით რამდენიმე დამატებითი კითხვა კიდევ მაქვს. ქალბატონ მარიამს მინდა კიდევ ერთი შეკითხვა დაუსვა. რამდენად გამართლებულია ის, რომ მხოლოდ სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ხორციელდება აი ასეთი სახელმწიფო პროგრამა? და რა ქნან იმ ადამიანებმა, ვინც გარეთ არის და ვისაც ანალოგიური პრობლემა აქვს და ისინი უფრო მეტნიც არიან? ეს გახლდათ ყველაზე ხშირად დასმული კითხვა, როდესაც მუშავდებოდა სასჯელაღსრულების პროგრამა. სწორედ ამიტომ სასჯელაღსრულების პროგრამის დაწყებას ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მივესალმებით, იმიტომ რომ პრობლემა ბევრად უფრო დიდია, სამჯერ აღემატება დღეს გავრცელების დონე სასჯელაღსრულების სისტემაში, ვიდრე სამოქალაქო სექტორში. სწორედ ამიტომ პარალელურ რეჟიმში ჩვენ ვიწყებთ სამწლიანი პროგრამის შემუშავებას, რომელიც მოგვცემს საშუალებას, რომ 47 500 მოქალაქეს, ეს არის დაახლოებით რიცხვი იმ პაციენტებისა, რომელთაც დასჭირდებათ მკურნალობა და რომელთა მკურნალობა სავარაუდოდ იქნება ეფექტური ეპიდემიოლოგიური, ვთქვათ, მონაცემების მიხედვით. და სწორედ ამ პროგრამის პარალელური განვითარება, თუნდაც 2014 წელში პილოტირების დაწყება, სწორედ შეამცირებს აი იმ, ვთქვათ, კრიტიკულ სხვაობას სასჯელაღსრულების და სამოქალაქო სექტორს შორის და პარალელურად იმის გამო, რომ კრიტიკული მასა შეიქმნება პაციენტების, რომელთაც დასჭირდებათ მედიკამენტოზური მკურნალობა, სწორედ ეს მოგვცემს საშუალებას, რომ კიდევ უფრო მნიშვნელოვნად ვიმოქმედოთ ფასებზე მედიკამენტების, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს მაგალითი გლობალურ დონეზე შევა როგორც ერთ-ერთი, ვთქვათ, ლიდერი, ესე ვთქვათ, ქვეყანა და ჩაერთვება იმ ადვოკატირების კამპანიაში, რომელიც გლობალურ დონეზე დღეს სწორედ იყო გარკვეული, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რომ ღია საზოგადოების ფონდის წარმომადგენელმა ამერიკულ ვებგვერდზე გამოაქვეყნა სტატია, სადაც უკვე აღნიშნულია, რომ საქართველო C ჰეპატიტთან ბრძოლის კუთხით დაბალ და საშუალო შემოსავლიან ქვეყნებში ლიდერობს და ეროვნული პროგრამა რევოლუციური გადაწყვეტილებადაც არის შეფასებული. მე მინდა ეხლა ბატონ ლევან გოგოლაძესთან გადავიდე შეკითხვით, რომელიც მუშაობდა ამ პროგრამის ფინანსურ ნაწილზე და მაინტერესებს, რა თანხაა პროგრამის განხორციელებისთვის საჭირო და საიდან მოხდება ამ პროგრამის დაფინანსება, ასევე რამდენად საკმარისი იქნება ეს თანხა იმისათვის, რომ სრულფასოვნად მოხდეს აი ამ ადამიანების მკურნალობა და ეს არ იყოს გარკვეულწილად რაღაც. მოგეხსენებთ, მოგესალმებით. პრინციპში პაციენტთა რაოდენობაზე, რომელიც სასჯელაღსრულების დაწესებულებაშია, აქ უკვე ითქვა, თვითონ ბიუჯეტის თანხა ეს არის 5 900 000 ლარი, რომელიც რა თქმა უნდა სრულად ფარავს როგორც პრევენციის ნაწილს, ასევე დიაგნოსტიკის და სკრინინგის, მკურნალობის შემდგომი, ასე ვთქვათ, მონიტორინგის ხარჯებს. შესაბამისად, ეს ასე ვთქვათ, პროგრამა გათვლილი არის, ასე ვთქვათ, იმ პირველადი მონაცემებით, რაც ჩვენს ხელთ იყო, სრულიად საკმარისი იქნება, რომ სასჯელაღსრულების დაწესებულებაში ეს პრობლემები გადაიჭრას. ასე რომ ამ კუთხით ჩვენ მნიშვნელოვანი სამუშაო შევასრულეთ. შესაძლებელია ასევე აქვე რახან საშუალება მაქვს მოგახსენოთ დავუშვათ ეკონომიკური ასპექტების თაობაზე, რაც ამ პროგრამის ჩაშვებას მოყვება თან, ვფიქრობთ, რომ ის, ვთქვათ, ინიციატივა, რაც უკავშირდება სასჯელაღსრულების დაწესებულების გარეთ, დავუშვათ ამ პროგრამის განხორციელებას, აქ პრევენციის ამ, ესე ვთქვათ, პრევენცია აი ამ როგორ გითხრათ, აი ამ პროგრამის პრევენცია მოახდენს მნიშვნელოვან ეკონომიკურ ზეგავლენას. კარგი, დიდი მადლობა. პროგრამაში ჩართული არის ასევე სოროსის ფონდი და მის წარმომადგენელს მინდა ვკითხო, ქალბატონი მარი ჩოხელი არის ჩვენთან სტუმრად. რატომ დაინტერესდა სოროსის ფონდი საერთოდ საქართველოში ამ C ჰეპატიტის პრობლემით? მოგესალმებით, მადლობას გიხდით იმისათვის, რომ ეს პრობლემა, ესე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ამ პრობლემის აქტუალურობას გაუსვით ხაზი. რაც შეეხება ღია საზოგადოებას საქართველოს, რამდენიმე წელია უკვე ჩართული ვიყავით ამ საკითხის ადვოკატირებაში, ასე ვთქვათ. უბრალოდ წინა წლებში გვქონდა, ესე ვთქვათ, შეხვედრები წინა ხელისუფლებასთან, ვცდილობდით, რომ ვთქვათ, მოლაპარაკება გვქონოდა მათთან და იყო წინა პირობაც იმისა, რომ პროგრამა დაიწერებოდა სახელმწიფოს მიერ, დამტკიცდებოდა და ვთქვათ, დაიწყებოდა მისი განხორციელება. თუმცა მოგეხსენებათ, რომ იმ პერიოდში ძალიან ხშირად იცვლებოდნენ მინისტრები, მერე ვთქვათ, ეს პირობა არ ხდებოდა ამ პირობის გადაცემა სხვა მინისტრის და ასე შემდეგ და რეალურად არ ხდებოდა. პირობის შესრულება. ამის შემდეგ 2010 წელს ჩვენ შევუერთდით მსოფლიო C ჰეპატიტის კამპანიის აღნიშვნას და დავიწყეთ ჩვენს უშუალოდ ამ სფეროში მომუშავე ორგანიზაციებთან და თვით ორგანიზაციებთან ერთობლივი ადვოკატირება კამპანია, რომელიც პირველ რიგში ცნობიერების ამაღლებისკენ იყო მიმართული და 2011 წლიდან უშუალოდ მკურნალობის მოთხოვნისკენ. ჩვენ ყოველდღიურად ვმუშაობთ ადამიანებთან, რომლებსაც მკურნალობა ჭირდებათ დღეს. წინააღმდეგ შემთხვევაში უბრალოდ მათ სიცოცხლე საფრთხე ემუქრება. ანუ ეს ჩვენთვის არის ყველაზე დიდი არგუმენტი იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად გადაიდგას კონკრეტული ადეკვატური ნაბიჯები და მიღწეულ იქნას. თუ არის გათვლილი უკვე აი ამ პროგრამის ამუშავებით C ჰეპატიტით გამოწვეული სიკვდილიანობის რა მაჩვენებელი შეიძლება შემცირდეს, ანუ როგორი მაჩვენებლით შემცირდება, თუ არის ასეთი გათვლები გაკეთებული? ალბათ მე არა ვარ ის ადამიანი, ვინც რელევანტურ პასუხს გასცემს ამ კითხვაზე. ჩვენ უშუალოდ ორი კუთხით ვართ ჩართული, ერთი ტექნიკურ დახმარებას ვუწევთ ამ შემთხვევაში, როგორც გავუწიეთ საშუალო ხელისუფლების სამინისტროს და ვუწევთ ჯანდაცვის სამინისტროს იმისაც, რომ პროგრამა შემუშავდეს და მეორე კუთხით უშუალოდ აქტივისტებთან ერთად, ანუ ორგანიზაციებთან ერთად ჩართული ვართ ცნობიერების ამაღლების კამპანიაში, ფასის დაწევის კუთხით ვმუშაობთ ძალიან აქტიურად, ასევე წელსაც ძალიან ფართო კამპანიას ვგეგმავთ ამ კუთხით და არა მგონია რომ მე ალბათ კომპეტენტურ პასუხს ამ კითხვაზე. ვინ არის ამ კითხვაზე უფრო კომპეტენტური რომ გამზეს პასუხი? გთხოვთ, ოღონდ თქვენი თავი წარმოადგინეთ. ლალი შარვაძე, ექიმი ინფექციონისტი. დიდი მადლობა. ზუსტად ძნელია ვთქვათ, რომ რამდენი პროცენტით შემცირდება, მაგრამ მე თვითონ დაავადების მიმდინარეობის თავისებურებას გეტყვით და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია რომ ვიმსჯელოთ ამაზე. ზოგადად C ჰეპატიტი გახლავთ ნელა პროგრესირებადი დაავადება და თქვენ დასაწყისში სწორედ ამიტომაც ახსენეთ, რომ ბევრი სინონიმია ამ დაავადებისადმი მიმართული, რომ აი ნელა პროგრესირებადი, ზარმაცი დაავადება, ალერსიანი მკვლელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მართლაც ნელა პროგრესირებს. C ჰეპატიტმა სერიოზული პრობლემები რო შექმნას, ანუ ღვიძლის ტერმინალური დაავადება, მდგომარეობა რომ გამოიწვიოს, ჭირდება დაახლოებით ინფიცირებიდან 15-25 წელი. ზოგადად ესეა ცნობილი. და თან ისიც ცნობილია, რომ არა ყველა შემთხვევაში მთავრდება ღვიძლის ტერმინალური მდგომარეობით, დაავადების სიმძიმეზე მაქვს საუბარი. ზოგადად ისიც ცნობილია, რომ C ჰეპატიტით დაავადებულთა დაახლოებით 30-40%-ს ინფიცირებიდან სავარაუდოდ 20 წლის შემდეგ უვითარდება აი ღვიძლის ტერმინალური დაავადების ტერმინალური მდგომარეობები. სწორედ აი ეს ტერმინალური მდგომარეობები შეიძლება ასოცირდება ადრეულ სტადიაში გამოვლენის შემთხვევაში, რომ ვინაიდან აღვნიშნეთ, რომ ეს რაღაც ესე იგი უსიმპტომოდ მიმდინარეობს, მკურნალობის დაწყება ალბათ უფრო ეფექტურია და შესაბამისად მე მაინც ამ ჩემ კითხვაზე მინდა პასუხი, რამდენად თვლით, რომ ეს შემუშავებული პროგრამა თუნდაც სასჯელო ახსნილების დაწესებულებაში როგორ შეამცირებს? ეს შემუშავებული პროგრამა ყველა შემთხვევაში კარგია. რატომ? კვლავ C ჰეპატიტის ამ დაავადების თავისებურებაზე გეტყვით, რომ ეს გახლავთ ერთადერთი ქრონიკული დაავადება, რომელიც მკურნალობით გახდა განკურნებადი. ანუ კიდევ უფრო განვმარტავ ეს, უფრო ფართო მაყურებლისთვის რას ნიშნავს, რომ თუ მკურნალობა, ანუ ვიტყვით, რომ დამთავრდა წარმატებით, ეს ნიშნავს, რომ ვირუსმა დატოვა ორგანიზმი და ადამიანი ცხოვრობს მთელი დარჩენილი ცხოვრება C ჰეპატიტის გარეშე. მე დავუმატებდი, ძალიან კარგია რა. დაგიბრუნდებით მე თქვენ აუცილებლად ბატონ არჩილს მივცემ. სიკვდილობის საერთო მაჩვენებელში წინა წლების მონაცემების ანალიზით ჩანს, რომ ყოველი 10 გარდაცვლილიდან ორი ადამიანი დაახლოებით ორი ან სამი ადამიანი გარდაცვლილია სწორედ C ჰეპატიტის ვირუსთან დაკავშირებული ღვიძლის დაზიანებით. ეს არის მონაცემი, რომელიც ჩვენ გვაქვს სასჯელ ახსნილების სისტემაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ პროგრამის ეფექტიანი განხორციელება მინიმუმ ამ 22-25%-ისგან ჩვენ დაგვაზღვევს, თუმცა აქ ითქვა, რომ ეპიდემია, ასე ვთქვათ, ძალას იკრებს და ჩვენ უნდა დავასწროთ ამ ეპიდემიას, რომ ეს პროცენტი არ გაზრდილიყო მომავალში და აქვე ძალიან მოკლე კომენტარი, რასაც მინდა რომ ცალსახად გაესვას ხაზი, მნიშვნელოვანია, რომ დღეს სახელმწიფო და განსაკუთრებით მთავრობა გამოდის თავის მართლების რეჟიმიდან და მას აქვს უკვე კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული და ეს ნაბიჯები არის ნაბიჯები, რომელსაც აბსოლუტურად ყველა აღიარებს,. ვერავინ, ასე ვთქვათ, ვერ უგულებელყოფს, რომ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა, რომ სასჯელ-ახსურების სისტემაში იწყება ეს პროგრამა შემოდგომაზე და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი და ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის ის, რომ სამოქალაქო სექტორში იწყება იგივე პროგრამა. თავის მართლების რეჟიმში ჩვენ ვიყავით არა მხოლოდ ჩვენი მოქალაქეების და პატიმრების წინაშე, არამედ ვიყავით საერთაშორისო სასამართლოში, ვიყავით ეროვნულ სასამართლოებში და ვიყავით საერთაშორისო მონიტორინგის ყველა ორგანოს წინაშე, როდესაც ისინი გვიწერდნენ, რომ საქართველო არღვევს ადამიანის უფლებებს. დიდი მადლობა ბატონო არჩილ, ქალბატონ მარიამს სურდა მე მგონი. გავამატებდი სტატისტიკურ მონაცემებს და ისევ აუდიტორიასთან გადავალ. არაგადამდები დაავადებების სტატისტიკური მონაცემებით მესამე ადგილზეა ციროზით გარდაცვალების შემთხვევები საქართველოში და თუ კი გავითვალისწინებთ, რომ სავარაუდოდ 200,000 ადამიანია ინფიცირებული და საშუალოდ 35-დან 40%-მდე ვითარდება ტერმინალური, ვთქვათ, უკმარისობა ღვიძლის, ჩვენ 70,000-დან 80,000-მდე ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა შეგვიძლია სულ მცირე. დიდი მადლობა. NDM-ის წარმომადგენელი ინა ინარიძე არის ასევე ჩვენთან სტუმრად. რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას და აი ეს პროგრამა, თქვენც მინდა იგივე შეკითხვა დაგისვათ, ამ დაავადების დიაგნოსტიკის, მკურნალობის ეფექტური, იგივე პრევენციისთვის, აი ეს პროგრამა რამდენად შეესაბამება თქვენ როგორ ფიქრობთ და ხომ არ არის კიდევ რაღაც გარკვეული დამატებითი ნაბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ უფრო ეფექტური იყოს თუნდაც შედეგი. მოგესალმებით, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. იცით რა, ნებისმიერი პროგრამის დაწყება, როცა ლაპარაკი გვაქვს უკვე ეპიდემიასთან, თქვენც წეღან ახსენეთ, რომ 7% ეპიდემიამდე გვაკლია ერთი ნაბიჯი. ერთი ნაბიჯი არ გვაკლია, უკვე რაღაც ეპიდემიოლოგები მიდასტურებენ, ასე ვთქვათ, რომ როცა უკვე 1%-ზე მეტია გავრცელება დაავადების, უკვე ეპიდემიასთან გვაქვს საქმე. ეს არის დაავადება, უკვე ბევრი ველაპარაკეთ ამაზე, რომ რომელსაც სჭირდება დრო, რომელიც არის დროში გაწეული და 20 წლის შემდეგ ვიღებთ რაღაც შედეგს. ზუსტად ეხლა ვართ ჩვენ ამ შედეგამდე მისული. მე უბრალოდ მოგახსენებთ ჩვენ კვლევის შედეგებს, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ შარშან ოქტომბერში ნარკოტიკების ინტრავენულ მომხმარებლებთან. კვლევაში მონაწილეობა მიიღო 216 ადამიანმა, 216-დან 180 ადამიანს დაუდგინდა ქრონიკული ჰეპატიტი C და ამ 180 ადამიანიდან 22%, 40 ადამიანი არის მწვავე ფიბროზით დაავადებული, რომელსაც დღესვე სჭირდება მკურნალობა. აქ არ არის ლაპარაკი, რომ ის გადაიდოს ხვალზე, იმიტომ რომ ხვალზე ის ადამიანები ცოცხლები შეიძლება აღარ იყვნენ. და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ კვლევიდან გავიდა ერთი წელი ჯერ არც კი გასულა, უკვე 5 ადამიანი გარდაიცვალა, რომ მოვიკითხეთ და რომ რაღაც ინფორმაციის მიწოდება გვინდოდა ამ. ძალიან სამწუხარო სტატისტიკა. ამიტომაც არის საჭირო დღესვე დავიწყოთ ამაზე მუშაობა. სტატისტიკურ მონაცემებზე მუდმივად არის ლაპარაკი, მაგრამ ქვეყანაში სამწუხაროდ არ არის აი სისტემა დიაგნოსტიკის, ტესტირების, რომელიც მოგვცემს ნათელ სურათს თუ რა ხდება დღეს მართლაც ამ მხრივ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რაც ხდება, მნიშვნელოვანია რომ ამაზე ლაპარაკი დავიწყეთ, მაგრამ უნდა გადავიდეთ უკვე აქტივობებზე და სამოქმედო გეგმაზე. და კოტე რუხაძე ინფიცირებული თემის წარმომადგენელია ასევე ჩვენთან სტუმრად. ბატონ კოტე, თქვენ თავად ყოველდღიურად გაქვთ შეხება აი ამ პრობლემასთან და იმ ადამიანებთან, ვისაც ეს ჭირს. თქვენ როგორ ფიქრობთ და რას თვლით თქვენ საჭიროდ იმისათვის, რომ ეფექტურად განხორციელდეს თუნდაც სასჯელ-ახსურლების სისტემაში ეს პროგრამა? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ეს თემა შუქდება და კიდევ ხდება აქტუალურად მოსახლეობის ინფორმაციის მიწოდება. მე არა მარტო შეხება მაქვს ამ პრობლემით უკვე ვცხოვრობ, რაც ვიცი დაახლოებით 12 წელიწადია და უკვე ალბათ უახლოვდები იმ ეტაპს, სადაც საუბარი იყო უკვე ტერმინალურ სტადიაზე და იმაზე. ეს რო არ მოხდეს, ამიტომ ზუსტად ამ მიზნით მე და ჩემმა მეგობრებმა შევქმნით ეს პაციენტთა ორგანიზაცია ჰეპა პლიუსი, რომელიც ორიენტირებული იყო, რომ ჩვენ ჩვენი უფლებებისთვის თვითონ პრობლემის მქონე ადამიანებს თემს თვითონ გვევძოლა, თვითონ ჩვენ ამოგვეღო ხმა და დაგვეწყო მიმართვი, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრება რეალურად არის მართლა შენელებული ნაღდი რა. ეხლა ეს 10 წელიწადში აფეთქდება თუ 20 წელიწადში მართლა არავინ არ ვიცი, იმიტომ რომ ეს კიდე დამოკიდებულია ცხოვრების ვთქვათ რეჟიმზე, ცხოვრების წესზე რა. ზოგს უფრო გვიან უდგება ეს მომენტი, ზოგს ადრე უდგება, ამიტომ როცა იცი რომ მაინც შენ ცხოვრობ რაღაც ისეთ დაავადებასთან ერთად, როდის გაგიყვანს ამ ცხოვრებიდან, ეს. ფსიქოლოგიურად ძალიან რთულია. რაც შეეხება ჩვენ პრობლემას, ძალიან გვიხარია ის, რომ ის ყინული არა მარტო დაიღო, არამედ კარებია, გვაქვს ღია რეალურად დღეს ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ისე როგორც საჯელასწავლო, ისევე ჯანდაცვასთან, ხო, კომუნიკაციის პრობლემა არანაირი აღარ არსებობს. კარგია ის, რომ თემის წარმომადგენლები, ვისაც პრობლემა გვაქვს, ფაქტიურად აბსოლუტურად ყველაფერში ვიყავით ჩართული და ის რაც უნდა ხვალე გაკეთეს იგივე ციხეში და იგივე ვთქვათ საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხით, ხო, ზუსტად ვხედავთ და უყურებთ რა არის. მე დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგ მონიტორინგზე, როდესაც უკვე პროექტები ერთგანაც და მეორე რაც დაიწყება, იქაც ჩართულები ვიქნებით და შეგვეძლება ვაკონტროლოთ. დღეს ჩვენი მთელი მიმართულება იქნება იმაზე, ჩვენი გასაგებია, რომ სახელმწიფოს აქვს ნება, რომ უკურნალოს ამ ადამიანებს, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს უკურნალოს. ამისთვის უკვე საჭირო არის, რომ ფარმაკომპანიებმა, რომლებიც წარმოდგენილები არიან და არიან რეალურად მონოპოლისტები, ორი ფარმაკომპანია არის, მათ მიზერულად ამაზე დაწიონ ფასი, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს საშუალება, რომ მეტ ადამიანებს, ამიტომ ჩვენ თვითონ თემის წარმომადგენლებს უკვე, ესე ვთქვათ, აქტივიზმი მიმართული იქნება ზუსტად იქითკენ, რომ რაღაცნაირად მოვახდინოთ ცვლილება ფასებთან დაკავშირებით. ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, ბატონო კოტე, დიდი მადლობა, მე კიდევ თქვენთან უნდა გადმოვიდე შეკითხვით. ქალბატონო მარიამ და ბატონო არჩილ, ორივეს გეკითხებით პრინციპში. რა რისკები შეიძლება ახდენს აი ამ პროგრამას? ხომ არ გამოიწვევს იმას, რომ საკუთარი თავის ან ოჯახის წევრის გადასარჩენად ადამიანმა, იმიტომ რომ ეს პროგრამა ხორციელდება ციხეში და საჯელახსრულების დაწესებულებებში, უბრალოდ ჩაიდინოს დანაშაული და მოუნდეს ციხეში მოხვედრა, იმიტომ რომ ეს მართლაც მკურნალობა დამეთანხმებით ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. აი ამის პრევენციის მექანიზმი თუ არის ჩადებული თქვენს პროგრამაში? აკა შენის ნებად მე ვუპასუხებ პირველად, იმიტომ ჯერ ერთი მინდა ვთქვა, რომ პროგრამაში უკვე ჩადებულია ისეთი კრიტერიუმები, რომ ხელოვნურად არ მოხდეს ადამიანების შემოდინება სისტემაში მკურნალობის მიღების მიზნით და ეს არის ძალიან ობიექტური კრიტერიუმები, όπως კლინიკური, ასევე ეს არის ღვიძლის შუშა რო ჩავამტვრიო მაღაზიის ვიტრინა და შუშის ჩამტვრევა ან დანაშაულის ჩადენა არ ნიშნავს, რომ თქვენ მიიღებთ აუცილებლად მკურნალობას საჯელახსრულების სისტემაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, შუშის ჩამსხვრევის გარდა ამ კონკრეტულმა ადამიანმა უნდა მოახერხოს დაახლოებით 20-25 კრიტერიუმის მიმართ რაც შეთავსების უზრუნველყოფა. და ამის შეთავსება ჩემის აზრით არის თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ პრაქტიკულად შეუძლებელია. ეს ერთი და მეორე, ჩემ პირადად ჩემი არგუმენტი, როდესაც ამ შეკითხვას ვამენ, არის ის, რომ უკეთესი ჯანდაცვის პირობებისთვის ადამიანები ტოვებენ, ვთქვათ, ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებს, მივდიან ევროპაში, ვთქვათ, ამერიკელები ხშირად ტოვებენ ამერიკას და მიდიან კანადაში, მაგრამ ამისთვის არც კანადას და არც ევროპის განვითარებულ ქვეყნებს ხელი არ შეუშლია, რომ მისი ჯანდაცვა განევითარებინათ და გადაედგათ გაბედული ნაბიჯები და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ლოგიკაც აქ ის არის, რომ იმის შიშით, რომ ვთქვათ, ერთი ან ორი ადამიანი ჩაიდენს დანაშაულს და იცდება, რომ ამითი, ვთქვათ, მოიპოვოს მკურნალობა, ეს ვერანაირად ვერ შეაჩერებს პროგრესს, რომელიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი. თუმცა ეს არის მხოლოდ ნაწილი ამ მარიამის აზრიც მინდა ამაზე მოვისმინო. როგორც ბატონმა არჩილმა აღნიშნა, არსებობს კონკრეტული კრიტერიუმები, ანუ პროფილაქტიკული, ვთქვათ, ზომები, რომ არ მოხდეს ხელოვნური შედინება. აქვე აღვნიშნავ ჩვენ ესეთ ხშირ კოლეგიალურ ხუმრობას, რომ სასჯელახსრულების სისტემა ბევრად უფრო კარგად არის დაფინანსებული დღეს. თითოეულ პაციენტზე გადათვლით ვიდრე სამოქალაქო სექტორი. მაგრამ თან, ვთქვათ, სპექტრი სამედიცინო მომსახურებისა და ასევე შესაძლებლობებისა, რომელსაც პაციენტთა და პატიმართა უფლებების კუთხით სთავაზობს სახელმწიფო, უფრო ფართოა, ეს სხვადასხვა ფაქტორიდან და სხვადასხვა, ვთქვათ, დეკლარირებული ვალდებულებებიდან არის გამომდინარე, მაგრამ ამას არ მოუხდენია გავლენა სამოქალაქო სექტორიდან სასჯელახსრულების სისტემაში, ვთქვათ, ხელოვნური ნაკადების გაზრდაზე. და როგორც აღვნიშნე, ჩვენ უკვე აგვისტოს ბოლოს გვექნება სამწლიანი პროგრამა, რომელიც პირველ რიგში დააკმაყოფილებს ყველაზე მაღალი საჭიროების მქონე პაციენტებს, ანუ მათ ვისაც უჭირთ ყველაზე უფრო, ისინი შეძლებენ უკვე რომ ჩაერთვნენ პროგრამაში. და ერთი კითხვა მაქვს კიდევ, რა ელით იმ პაციენტებს, ვინც ციხიდან შეწყალების ან, არ ვიცი, რაღაც ამინისტიის გამო შეიძლება გამოუშვან თუნდაც მკურნალობის პერიოდში სასჯელახსრულების დაწესებულებიდან. ეს თუ არის გათვლილი? ეს გარდამავალი ეტაპის, ასე ვთქვათ, გეგმა იქნება, რომელიც თვითონ პროგრამის დაწყების მსვლელობისას დაიხვეწება. ამ ეტაპზე მე რამდენადაც ვიცი, ეს კრიტერიუმი ჯერ არ არის გათვალისწინებული, ბატონ არჩილ, შემისწორებთ თუ კი ვცდები. მაგრამ ისევ და ისევ, როგორც სასჯელ აღსრულებიდან გამოსული პატიმრები ერთვებიან ზოგადად სამოქალაქო სექტორში არსებულ სამედიცინო დაწესებულებების, ვთქვათ, პროგრამებში, იგივე პირობები შენარჩუნდება და მე დარწმუნებული ვარ, თუ კი იქნება გათვალისწინებული კონკრეტული პატიმრისთვის შესყიდული მედიკამენტების რაოდენობა და საუბარი არის, ვთქვათ, ძალიან ისე ვთქვათ, კონკრეტულ სამკურნალო კურსზე, რომელიც ან 24 კვირიანი ან 48 კვირიანი იქნება, გვექნება საშუალება, რომ ვთქვათ, მედიკამენტები მივაყოლოთ და ეს ვთქვათ, გარდამავალი ეტაპი გავაკეთოთ. აქვე მოგახსენებთ, რომ მსგავსი სისტემა ხორციელდებოდა, ანუ სასჯელასრულების სისტემაში იგივე შიდსით ინფიცირებულთა მკურნალობა მიმდინარეობდა საჯარო, ანუ სამოქალაქო სექტორის გავლით, ჯანდაცვის სამინისტროს გავლით ამ. კარგი, დიდი მადლობა. ჩვენთან სტუდიაში ასევე არიან ადვოკატები და მე მათ მინდა ვკითხო. C ჰეპატიტი პატიმრებში სიკვდილიანობის გამომწვევის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია და შეიძლება ითქვას, რომ ეს გარკვეულწილად არის არა მხოლოდ ჯანმრთელობის, არამედ ადამიანის უფლებების პრობლემაც, ხო? და ამ უფლებების დაცვის საკითხიც. საქართველოს ამ კუთხით, როგორც მე გავიგე, როდესაც ამ თემაზე ვმუშაობდი, ევროპულ სასამართლოში, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში რამდენიმე საქმე წაგებულიც კი აქვს. დღეს რა მდგომარეობაა, როგორია დღევანდელი სურათი და რა მოხდება თქვენი აზრით აი ამ პროგრამის შემუშავების შემდეგ, თუ შეიძლება რომ დიახ, თქვენ მიპასუხებთ ბატონ გელა. მოგესალმებით. აქ ლაპარაკი არა მხოლოდ C ჰეპატიტთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად პატიმართა მდგომარეობასთან დაკავშირებით, პირობებთან, არაადამიანურ მოპყრობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი საქმე აქვს საქართველოს წაგებული და მე ვიტყოდი, რომ ბოლო 10 წლეულის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ პატიმრებს, როგორც ადამიანებს არ მიიჩნევდნენ. არაადამიანური მოპყრობა ეს იყო ჩვეულებრივი და გადადიოდა ის წამებაში, ღირსების შემლახველი მოპყრობა. ეს იყო ადამიანების, უფრო სწორედ ხელისუფლების მხრიდან რაღაცა მასა მათი თვალსაზრისით, რომლის მხოლოდ გამოყენება შეიძლებოდა, ვთქვათ, რაღაცა საქმის გახსნისთვის, ვიღაცაზე ჩვენების მიცემისთვის, რაღაცა საარჩევნო ხმებისთვის, პიარისთვის და ასე შემდეგ. მე ვიტყოდი, რომ აი ამ ბოლო ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ დაიწყო ამ სისტემაში გარკვეულად გაადამიანურების ტენდენციები და ეს C ჰეპატიტის პროგრამა არის ერთ-ერთი მათგანი და დღეს ჩვენ უკვე გვიკვირს კიდევაც, რომ როგორ შეიძლება, რომ პატიმარს უკეთესი პირობები ქონდეს მკურნალობის თვალსაზრისით, თუნდაც C ჰეპატიტის, ვიდრე თავისუფლებაში მყოფ ადამიანს, მაგრამ გარკვეული თვალსაზრისით ის, რაც ამ ადამიანებმა გადაიტანეს, სახელმწიფო ერთის მხრივ ვალდებულიც არის მათ მიმართ გამოიჩინოს აი ესეთი განსაკუთრებული მზრუნველობა და მე ვიტყოდი, რომ დღეს არ შეიძლება არ აღინიშნოს ის უამრავი თუნდაც ფინანსური, მატერიალური დანახარჯი, რომელიც იდება აი ამ პროგრამებში, კონკრეტულად C ჰეპატიტის პროგრამაში. რა თქმა უნდა, ჩვენ დაზღვეული არა ვართ ცალკეული და კონკრეტული გადაცდომებისგან, ავადმყოფების მიმართ არასწორი მკურნალობისგან თუ გარდაცვალების შემთხვევებისგანაც, მაგრამ ისიც აი მაგალითად ორი დღის წინ დაასაფლავეს ერთი გარდაცვლილი ადამიანი, რომელზეც არის ეჭვი, რომ ის არ გადაიყვანეს დროულად ქალაქის საავადმყოფოში, უვადო თავისუფლება აღკვეთილი იყო, მაგრამ ისიც უნდა აღინიშნო, ის გამოირკვევა, დროულად გადაიყვანეს თუ ექიმის შეცდომა იყო თუ არა, მაგრამ ამავე დროს ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ამ პატიმრის შემდეგ მკურნალობაზე, აი სიცოცხლის გადარჩენაზე სისტემამ დახარჯა 62,000 ლარი, რომ სამწუხაროდ ვერ მოხდა მისი გადარჩენა, მაგრამ ეს ტრაგიკული შემთხვევა, მაგრამ არც ის უნდა დავივიწყოთ და არც ის უნდა გამოვტოვოთ, რომ აი ამხელა თანხის ერთ ადამიანზე დახარჯვა, ხო, ეს რაღაცა იშვიათი შემთხვევაა, მით უმეტეს პატიმრის მიმართ და თავისუფლებაში მყოფი ადამიანების მიმართ, ხო, ყველამ ვიცით როგორც არის. ირმა ჭკადუას გადავაწოდოთ თუ შეიძლება მიკროფონი და მაინტერესებს აი თქვენს პრაქტიკაში თუ ყოფილა ისეთი ადამიანი, რომელიც აი ამ პრობლემის გამო თუნდაც ჩიოდა იგივე ევროპულ სასამართლოში. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს და ძალიან კარგია, რომ ჩვენი წარმოდგენილი სამინისტროების წარმომადგენლებმა თქვეს, რომ გამოვდივართ თავის მართლების რეჟიმიდან და გადავდივართ რაღაც აქტიურ ქმედებაზე. ნამდვილად ძალიან კარგია, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ მიჩვეული ვიყავით, რომ ძალიან ლამაზი სიტყვებით გველაპარაკებოდნენ, მაგრამ რეალურად საქმე იყო იმაზე ცუდად, ვიდრე წარმოედგინა ვინმეს. საქართველოს სახელმწიფოს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში წაგებული აქვს რამოდენიმე საქმე, კონკრეტულად C ჰეპატიტის არაადეკვატურ მკურნალობასთან დაკავშირებით. მე შემიძლია გვარები გითხრათ, ესენი არიან პოღოსიანი, ჯელაძე, ხავთაძე, ინდაძე. აქედან პირველმა სამმა უკვე როგორც ვიცით დატოვა საპყრობილე, ხოლო მეოთხე, ბატონი ინდაძე დღესაც არის საშიში ლახსრულების სამინისტროში განთავსებული და როგორც ვიცი, მას ჩაუტარდა ადეკვატური მკურნალობა, რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ მისცა მითითება სახელმწიფოს, რომ უნდა ემკურნალოთ. ის რომ სახელმწიფომ მისი პოზიტიური ვალდებულება უნდა შეასრულოს და დიახაც რომ უნდა უმკურნალოს ამ პატიმრებს, ეს ცალსახაა და ამაზე ბუნებრივია ვთანხმდებით. ეს ადამიანები წლების განმავლობაში განიცდიდნენ არაადამიანურ მოპყრობას, ღირსების შემლახავ მოპყრობას და თუნდაც C ჰეპატიტით გართულება იმ ყველა დანარჩენთან დაკავშირებით იწვევდა ამ ადამიანების ორგანიზმის სრულ განადგურებას. ძალიან სასიამოვნოა ის, რაც იწყება, თქვათ, იმაში საშიში ლახსრებით დაწესებულებაში, მაგრამ რაც ეხლა ბატონმა არჩილმა ბრძანა, რომ თქვათ რაღაცა კრიტერიუმებია, რომელიც თქვათ გამორიცხავს შემოდინებას, ნუ მე ამაში ალბათ ვერ დავეთანხმებ, იმიტომ რომ შესაძლებელია, როგორც თქვენ ბრძანეთ, მართლა ვიღაცამ მინა ჩატეხოს და თქვათ იმან იმავდროულად დააკმაყოფილოს კრიტერიუმები, რითაც უნდა მოხდეს იმაში. კიდევ ბევრი რაღაც სამცავი მექანიზმია. დააკმაყოფილა და მას აქვს ძალიან მძიმე მდგომარეობა, ბუნებრივია, სახელმწიფო ვალდებული იქნება, რომ თქვათ ისიც ჩასვას და მასაც უმკურნალოს. კარგი, დიდი მადლობა. ჩვენ საუბარს აუცილებლად რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ. გადაცემაში ეხლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რამდენად შესაძლებელია C ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტებზე ფასის დაკლება და საერთოდ როგორია საერთაშორისო გამოცდილება ამ კუთხით. რამდენიმე წუთში ჩვენ კვლავ ეთერში ვიქნებით.